ყადაღის მოხსნამდე კი ქართუს დროებითმა მენეჯმენტმა პრემიები გამოიწერა. ვლადიმერ უგულავას მმართველობის დროს სახელფასო დანამატები გაიცა რიგითი თანამშრომლებისთვისაც. ამ ინფორმაციას ქართუს პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი ადასტურებს და აცხადებს, რომ არსებობს შესაბამისი ბრძანებებიც. ჯავახიშვილის განმარტებით პრემიები დასაქმებულების მიმართ არა მადლობის გამოსახატად, არამედ შეგნებულად ქართუსთვის ფინანსური პრობლემების შესაქმნელად გაიცა. ჯგუფის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ბოლო ორი კვირის განმავლობაში დროებითი მმართველობა ქართუს გაკოტრებასა და ლიკვიდაციაზე მიზან მიმართულად მუშაობდა. ამ მიზნით 4 ბიზნეს ჯგუფს და 50 მილიონი დოლარის ღირებულების სასესხო ხელშეკრულებაც კი გაიცა. ქართუს ჯგუფის პრეზიდენტი კი დღეიდან ისევ ნოდარ ჯავახიშვილი იქნება. ჯავახიშვილი, რომელიც ორი კვირის წინ იძულებითმა დროებითმა მმართველმა სამსახურიდან გაუშვა, შენობაში უკვე შევიდა. ახლა ჯგუფის ხელმძღვანელი საჯარო რეესტრის რეგისტრაციას ელოდება, რათა დაკავებულ პოსტზე მუშაობა ოფიციალურად განაგრძოს. რეესტრში ეს რეგისტრაცია დღესვე უნდა გატარდეს. მოკმით მე დამტკიცებული ვარ, ანუ აღდგენილი ვარ უფლებებში, მაგრამ ველოდებით რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. ანუ სულად ლეგიტიმური გავხდები ალბათ მხოლოდ მაშინ, რაც საჯარო რეესტრიდან ამოვა შესაბამისი მონაცემები, ამიტომ დღეს მე უბრალოდ ვცდილობთ ნახოთ რა შეიცვალა ორი კვირის განმავლობაში ბანკში, მაგრამ არც ერთ დოკუმენტს ხელს არ აწერ. არის გადაწყვეტილებები მიღებული, რომლებიც ძირეულად ეწინააღმდეგება ბანკის საერთო ფუნქციონირებას და მის არსებობასაც კი, და ახლა ჩვენ ვფიქრობთ, როგორ მოახდინოთ ამ გადაწყვეტილებების დელეგიტიმაცია, იმიტომ რომ ბანკმა ფაქტობრივად აიღო 50 მილიონი დოლარის ვალდებულებები და ეს ვალდებულებების რეგისტრაცია თუ მოხდა ბანკის ბალანსში, ბანკი ძალიან ცუდი მდგომარეობაში ვარდება.